სამუშაო ფორმატი, ვინც კიდევ შემოგვიერთდა მოგესალმებით. Ასეთი სახით მეგობრებო კომპანიამ მოგცა რეკომენდაცია რომ ვასწავლოთ ჩვენს პარტნიორებს მუშაობა, ურთიერთობა ჩვენ კომპანიასთან, ინვესტორობა ვასწავლოთ, კლიენტობაც ვასწავლოთ. Შემდეგ პარტნიორობა ვასწავლოთ, შემდეგ ვასწავლოთ ლიდერობა, შემდეგ ვასწავლოთ ექსპერტობა და ძალიან ბევრი რაღაცა შეგვიძლია ვასწავლოთ, ასე ვთქვა. ხო, ყველაფერი ისწავლება ჩვენს პროექტში, ყველაფერი ისწავლება. ძალიან ხშირად ადამიანები ამბობენ ხოლმე, რომ ასეთი თემიდან შორს ვარ და მე ვერ გაუძღები ამ საქმეს, ვერ მოვახერხებ, ვერ შევძლებ. მე ახალ მოსულ ადამიანებსაც, ჯერ სანამ მოვლენ, კლიენტებსაც ვეუბნები, რომ ჩვენთან ეს ბერკეტები არსებობს. ეს რომ არის ახალი კომპანია და რომ ეს არის ახალი მიმართულება, ახალი ტექნოლოგიებია, ყველაფერი ახალია, მართვა ახალია, ბიზნესის მართვა აბსოლუტურად ახლებური მეთოდებით არის. ყველაფერი არის სულ სიახლეებია, ახალ ტექნოლოგიებიდან დაწყებული არის დამყარებული ყველაფერი აი ამ სიახლებზე, განვითარებაზე. ამიტომ საფუძვლად რე აქ ჩადებული კომპანია, საფუძველში ვიაქ ეს, რომ ვინც არ უნდა მოვიდეს, ის იქნება თუნდაც ინვესტორი, რომელმაც თავში სიყიდა აქციები და თუნდაც იყო ძალიან გარკვეული, ხშირად არიან ხოლმე კლიენტები ამბობენ, რომ მე მაქვს გამოცდილება საინვესტიციო კომპანიებში მუშაობის, მე ვარ აქციონერი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, კომპანიების, მე ინვესტორი ვარ, ნუ ვთქვათ, არის რომელიღაცა კომპანიის ინვესტორი, მსხვილი და ასე შემდეგ და ის არა ქვია. Და უამრავი ცოდნა აქვთ მოკეთ ადამიანებს, რომ მოდიან, მაგრამ აი კონკრეტულად ჩვენს პროექტში რა ნაბიჯები უნდა გააკეთოს, იქამდე სანამ დივიდენდებს აიღებს და შემდეგ უკვე დივიდენდებამდე რომ ყველაფერი სამყაროში ხედავთ გარშემო რა ხდება, ხო? ისე არის შეცვლილი ეკონომიკაში, ისე არის შეცვლილი ფინანსებში, თუნდაც აი ფულის ინდუსტრიაში, ასე ვთქვათ, კრიპტოვალიუტა და ასე შემდეგ, ხო? ელექტრონული საფულეები, უამრავი რაღაცაა დამატებული, რომელსაც საზოგადოება, ზოგადად საზოგადოება ყველა ვერ ეწევა ამ განვითარებას, ნამდვილად ვერ ეწევა. აი მე მინდა რა გიკარნახოთ აქედან და რა მოგიწოდოთ აქედან. ამ პლატფორმაზე Skyward Communities კომპანიაში მერწმუნეთ, თანამედროვეობა რაც არ უნდა სწრაფად მიდიოდეს, თქვენ შეძლებთ რომ დაეციოთ იმ სიახლეებს, იმ განვითარებას, იმ მეთოდებს, რასაც უკვე დღევანდელობაში იყენებს მთელი მსოფლიო და თქვენ მიხვდებით რა კომპანიაში ხართ, მხოლოდ მაშინ, როდესაც თქვენ ჩვენთან ერთად ხართ. თუნდაც იყავით მხოლოდ ინვესტორი, არ არის სავალდებულო რომ ყველა მუშაობდეს, ყველას პარტნიორული პროგრამა უნდოდეს, ნამდვილად არ არის სავალდებულო, არც სავალდებულებს კომპანია, მაგრამ ხშირად იყავით ჩვენთან ურთიერთობაში, შემოდით ვებინარებზე, მოუსმინეთ პრეზენტაციებს. ეხლა წინ გვაქვს დიდი სემინარი ორშაბათს, ეს იქნება სასწავლო სემინარი პარტნიორებისათვის, ვისაც პარტნიორული პროგრამა აინტერესებს. თუმცა შეიძლება პარტნიორული პროგრამა არ გაინტერესებდეს, მაგრამ გაინტერესებს ვინ ვართ ჩვენ, რას ვაკეთებთ, როგორ მუშაობთ, ხო? რას წარმოადგენთ, მეგობრებო, და 4 წელია ქართული გუნდი ამ ევროპულ კომპანიაში მოღვაწეობს, საკმაოდ წარმატებით, ძალიან დიდ პატივს ქცემენ ქართველებს, ძალიან უყვარვართ, ითვალისწინებენ ჩვენ აზრებს, გვეკითხებიან კიდევაც ახალი იდეები ხომ არ გვაქვს, ჩვენ იდეებზე დაყრდნობი ძალიან ბევრ ნაბიჯებს გავს კომპანია. მოკლედ რო გითხრათ, მომგებიან სიტუაციაში იქნებით, თუ კი ჩვენთან იქნებით ურთიერთობაში. აი ეს მინდა რომ გითხრათ. გამიგეთ? ამიტომ მთავარია ჩვენთან გქონდეთ ურთიერთობები, რომ ყველა სიახლე და ყველა განვითარების ეტაპი იცოდეთ. ამით მიხვდებით თქვენ ჩვენთან ურთიერთობით, მიხვდებით რა შეიძლება, რომ რა შეიძლება მიაღწიოთ, რა შეიძლება ახალი მიიღოთ. როგორ განვითარდეთ და ასე შემდეგ. Ну, ამაზე ახლა ბევრი რა გავაგრძელოთ, მეგობრებო. ჩვენს კომპანიას Skyward Communities აქვს რეკომენდაცია, რომ
არის ნაბიჯები, მარტივი ნაბიჯები, რომელიც მიიღო შედეგამდე, არის მარტივი ნაბიჯები, რომ იყო ექსპერტიც და არის მარტივი ნაბიჯები, რომ იყო უბრალოდ კლიენტი. მაგრამ ეს ნაბიჯები მაინც კარგი არის, რომ ყველა მიცოდეს, ხომ ასეა? ამიტომაც ჩვენ სწორედ ამას ვეუბნებით ჩვენს მას რა ქვია, პარტნიორებს ვეუბნებით სწორედ ამას, რომ იყავით ჩვენთან ერთად, რომ მიხვდეთ რა ნაბიჯები უნდა გავაკეთოთ, ხომ? ესე იგი, მეგობრებო, ჩვენი პროექტი რას ითვალისწინებს? ერთი არის, რომ ჩვენ ვართ ინვესტორები, მაგრამ მეორე არის და საფუძველიც ეს იყო ანატოლი იუნესკის პროექტის საფუძველი, როდესაც დაიწყეს 6 წლის წინ, 2014 წლიდან, პირველად კაფსულა რომ ჩაიდო ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე, ანატოლი იუნესკიმ რომ გადაწყვიტა, რომ ყველაფერი აეშენებინა იმ ადგილას, ბელორუსის ტერიტორიაზე, მაგნაგორკაში, იქედანვე იყო საფუძველი რა, რომ მას სჭირდებოდა მხარდაჭერა საზოგადოებისა, ხალხისა და ამიტომ კრაუდ ინვესტინგის მეთოდი იყო, ასე ვთქვათ, ძალიან მიღებული ფორმა არის დღეს მსოფლიოში და აი ეს ფორმა გამოიყენა ანატოლი იუნესკიმ თავისი, ასე ვთქვათ, მიზნების განსახორციელებლად და ზოგადად საზოგადოებისათვის სარგებლიანი პოზიციის შეთავაზება. აი ესე გადაწყვიტა მან. Და ასე ვთქვათ, კრაუდ ინვესტინგი არის სახალხო დაფინანსების მეთოდი და ასეთი მეთოდი შესთავაზა. როდესაც დაიწყეს აი ეს 2014 წლიდან ტრადიციული გზებით ამ ინვესტიციებზე საუბარი და ამ აქციებზე საუბარი, ძალიან ნელა მიდიოდა ეს პროცესი და მას შეთავაზება ჰქონდა მას ასეთი, რომ თუ კი ინვესტორს დავაინტერესებდით, ამ შემთხვევაში შეიძლება უფრო სწრაფად წასულიყო, ასე ვთქვათ, რეკლამა დავარქვათ, ინფორმაცია ახალი ტექნოლოგიების შესახებ, რომელსაც ნერგავდა ანატოლი იუნესკი. იდეა იყო, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული, შეთავაზება გაითვალისწინა ანატოლი იუნესკიმ და ჩაუშვეს პარტნიორული პროგრამა ამ ბიზნესში. თუმცა აქვე ხაზგასმით ვამბობ, ეს არის ტრადიციული ბიზნესი, არის მეთოდები, რა მეთოდებითაც იყიდება, საინვესტიციო კომპანიები მუშაობენ და ყიდიან სააქციო პაკეტებს სხვადასხვა კომპანიების, სხვადასხვა ბიზნესების, სხვადასხვა უძრავი ქონების და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მსხვილი კორპორაცია, რომელიც დღეს უკვე მსხვილი კორპორაცია არის, ანატოლი იუნესკის SkyWay ჯგუფის ეს შეთავაზება ბაზარზე, ესეთი მეთოდით უნდა განვითარებულიყო და ძალიან დიდი გამოხმაურება ჰპოვა ამ მეთოდმა დაინტერესებული ინვესტორი. გარდა იმისა, რომ თვითონ ინვესტორი მას აინტერესებს კიდევაც, რომ სხვასაც უთხას ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ რაც უფრო სწრაფად აშენდება, რაც უფრო სწრაფად იქნებოდა სერტიფიცირებული ახალი ტრანსპორტის სხვადასხვა სისტემები, რაც უფრო მალე წავიდოდა წინ კომპანია, რაც უფრო მალე დანერგავდა ანატოლი იუნესკი, ეს ნიშნავდა, რომ ჩვენი ინვესტიციები უფრო სწრაფად რეალიზებადი გახდებოდა, მეგობრებო. ამიტომ აი ამ კრაუდ ინვესტინგის მეთოდმა ძალიან კარგად იმუშავა, ასევე სარეკომენდაციო შეთავაზებამ, რომ პროცენტს გადაუხდიდნენ აქციონერებს, თუ კი ისინი მოიზიდავდნენ ინვესტიციას მთელი მსოფლიო მასშტაბით და ამან გაამართლა, მეგობრებო, მინდა გითხრათ, 6 წელია უკვე კომპანია მუშაობს, იყო კომპანია დაყოფილი 15 ეტაპად და აი ამ 15 ეტაპის მანძილზე ყველა ეტაპზე უნდა გაყიდულიყო რაღაცა რაოდენობა სააქციო პაკეტებისა, ყველა ეტაპი გაიარა კომპანიამ, წარმატებით დაფარა ყველა ეტაპი და ეხლა ვართ მე-14 ეტაპზე, მეგობრებო, და უკვე მე-15-ესკენ მივემართებით. ეს არის ბოლო ეტაპი, როდესაც კომპანია იმ ღირებულებაში, რა ღირებულებაში ანატოლი იუნესკი საზოგადოებას თავაზობდა ამ პაკეტებს, ამ ღირებულებაში უკვე ვერსად ვეღარ ნახავს ადამიანის SkyWay ჯგუფის, აი ამ სატრანსპორტო სისტემების, SkyWay სატრანსპორტო სისტემების აქციებს ამ თანხებში, ამ ფასებში უკვე ვერავინ ვეღარ ნახავს, მეგობრებო, ვერსად. ამას ნახავენ მხოლოდ ბირჟაზე, რაღაცა ეტაპის მერე უკვე საერთაშორისო ბირჟაზე ვიქნებით და რა თქმა უნდა, ღირებულება ამ აქციებისა იქნება აბსოლუტურად განსხვავებული და მისი ღირებულება იქნება დარეგულირებული ბირჟის მიერ. თქვენ კარგად იცით, რომ ამ ფასებს, უკვე აქციების ფასებს, როცა უკვე ბირჟაზე გადის კომპანია, უკვე ბირჟა არეგულირებს. დღეს ამაზე ჩვენ არ ვისაუბრებ, დღეს უნდა ვისაუბროთ იმაზე, რატომ არის საინტერესო საპარტნიორო პროგრამა, რატომ არის საჭირო, რომ თვითონმა აქციონერმა, თვითონმა ინვესტორმა იცოდეს, რომ ეს პროგრამა არსებობს, და რატომ არის საჭირო, რომ ვიცოდეს
წოდეთ, როგორ შეიძლება მოვიზიდოთ ინვესტიციები და როგორ მივეხმაროთ პოტენციურ ინვესტორს რეგისტრაციაში, მეგობრებო. იმიტომ რომ აი ეს პირველი ეტაპი ძალიან მნიშვნელოვანია. რეგისტრაცია, როგორც ასეთი, შეუძლია დამოუკიდებლად ყველას, თუ მას ეს ცოდნა აქვს და თუ მიუწვდება ხელი ინტერნეტთან და კარგად იცის ეს მეთოდიკა. ერთი ეს არის და მეორე, თუ კი დაინტერესებულია ინვესტორი რომ იმუშაოს ამ თემაზე და სპეციალურად მოიწვიოს ინვესტორი, იმიტომ რომ სწრაფი განვითარება გააკეთოს, მიეხმაროს კომპანიას სწრაფ განვითარებაში, რომ მან თავისი ანაზღაურება აიღოს აი ამ სამსახურში. აი ამ შემთხვევაში ხომ საჭირო არის რომ ეს ცოდნა ქონდეს. მაგრამ როდესაც თქვენ მოიწვევთ რომელიმე ინვესტორს, პოტენციურ ინვესტორს, კლიენტს, ხო, ყველა საუხსენით რომ პარტნიორული პროგრამა არსებობს იმისათვის, რომ ანატოლი უნიცკის SkyWay ჯგუფის მუშაობა უფრო სწრაფად წავიდეს წინ. სწრაფად დაიხუროთ 15 ეტაპი, სწრაფად გავიდეთ ბირჟაზე, სწრაფად დაიწყოს მშენებლობები და ჩვენ, ვინც ვართ ინვესტორები, გარდა იმისა, რომ საკუთარი ინტერესი გვაქვს, პირადი სარგებლის შემთხვევაში, ხო, გვინდა ჩვენ ეს პირადი სარგებელი და ეს ინტერესი გვაქვს, გარდა ამისა, არის მეგობრებო უფრო მეტი, ვიდრე პირადი სარგებელი. უფრო მეტი არსებობს ცხოვრებაში ვიდრე პირველი სარგებელი და ეს არის მეგობრებო აი ზორეთ ის იდეა რომელიც აქვს ანატოლი უნიცკის იდეამ რომელმაც გზა ნახა 6 წლის განმავლობაში განვითარდა არა 6 წლის არამედ 40 წელი იმუშავა ამ ადამიანმა და დღეს 71 წლის ბატონი ანატოლი უნიცკი გამარჯვებულია იმ მხრივ რომ პროექტი უკვე მშენებლობის პროცესშია უკვე დაიწყო მშენებლობა ერთ-ერთ ქვეყანაში არაბეთის ემირატებში და უკვე ძალიან ბევრი ქვეყნებში, ძალიან ბევრი ქვეყნებში, 200 ქვეყანაში უკვე არიან ინვესტორები, რომლებიც ამ თემაზე ლაპარაკობენ, მუშაობენ, რეკლამას უკეთებენ, ცდილობენ რომ სამთავრობო კავშირებთან და საჭირო ბიზნეს წრეებთან ქონდეთ კონტაქტები და ურთიერთობები და მოლაპარაკებები, რომ რაც შეიძლება მსოფლიოში ბევრი იყოს დაკვეთა ამ პროექტების მშენებლობაზე და ბევრი იყოს დაინტერესებული ქვეყანა თუ ადამიანი თუ ბიზნეს წრეები თუ ასე შემდეგ. იმიტომ რომ ზოგადად ვინც მათ ინვესტორები ყველაზე მეტად ჩვენ უნდა ვიყოთ დაინტერესებული მისი წარმატებით განვითარებაში, რომ რაც შეიძლება მალე ვნახოთ ჩვენი სარგებელი, ეს ერთი და მეორე, როცა შენ ხარ მონაწილე ისეთი ბიზნესის, რომელიც არის აბსოლუტურად ინოვაციური, ახალი მსოფლიოში არსად არ არის და ფილმებში თუ გვინახია, მაგალითად, რომ რკინიგზის პირველი კილომეტრი რო გავიდა, რომელი წლები იყო, ხო, საუკუნის წინ იყო ეს, როგორ ზეიმობდა მთელი საზოგადოება და ქვეყანა და ხალხი და ყველას უხაროდა რომ რაღაც ახალი ტრანსპორტი შემოვიდა დედამიწაზე და აი დაიწყო სიარული. დღეს თქვენ კარგად იცით, რომ რკინიგზა მთელი მსოფლიო დაფარული ამ რკინიგზით და სატრანსპორტო, საასფალტო გზებით და ტრასებით და ასე შემდეგ. მეგობრებო, ზუსტად ეს არის იგივე, რომელსაც განვითარება არა მარტო უწევია, არამედ უკვე აქ არის განვითარების ეტაპზე, დაჩქარების პროცესში უნდა მივიღოთ მონაწილეობა, მხარდაჭერაში მონაწილეობა უნდა მივიღოთ და ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, საკაცობრიო საქმეს ვაკეთებთ, საკაცობრიო, საშვილიშვილო საქმეს ვაკეთებთ ჩვენ, მეგობრებო, აი ეს ქართველების ჯგუფი, რომელიც საქართველოშიც მუშაობთ, თურქეთში მუშაობთ, იტალიაში მუშაობთ, ამერიკაში მუშაობთ, ყველგან პარტნიორები ვიყავთ, აზერბაიჯანში მუშაობთ, მაპატიეთ, სულ მავიწყდება ხოლმე, რომ თქვა, რატომ მავიწყდება, არ ვიცი, ევროპაში, არა მარტო იტალიაში, არამედ ავსტრიაში ყავს პარტნიორები, ჩეჩნეთში ყავს ფათაშორის პარტნიორები, ძალიან ბევრ ქვეყანაში ყავს, ბანგლადეშშიც კი ყავს პარტნიორი ქართველებს, რომელიც ინვესტორი გახდა და არ ვიცით ჩვენ ეს ადამიანი ვინ არის, მაგრამ ჩვენ ამას ჩვენ ბაზაში ვხედავთ და ძალიან ვამაყობთ, მეგობრებო. ზოგადად ძალიან ბევრ ქვეყანაში პარტნიორთა ჯგუფები მუშაობენ, სხვადასხვა ენაზე ჩვენი საიტი მუშაობს, ჩვენი პლატფორმა და ყველანაირი ხელშეწყობის პირობები არის, რომ თქვენ ნებისმიერ ადამიანს გასაუბრების შემდეგ შეატყობინოთ ამის შესახებ, რა საშუალებები აქვს დღეს SkyWork Community-ს, რომ თქვენ უფრო ეფექტურები იყოთ, უფრო, ასე ვთქვათ, მოხერხებულად გააკეთოთ ეს საქმე, თქვენც ეფექტურები იყოთ და კომპეტენტურები გახდეთ, ისწავლოთ და ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესოთ და მოიზიდოთ ისეთ ინვესტიციები, რომ პირველი თქვენ სარგებელს რო ნახავთ და მეორე რო კომპანიას ხარდაჭერას უკეთებთ ამ სახით, რომ თქვენ
მოზიდვაში, ინვესტიციების მოზიდვაში ეხმარებით და მალე და გადავალთ ამ 15 ეტაპზე და თქვენ თვითონ მიხვდებით დახურვის დროს რა პროცესები იქნება კომპანიაში, მეგობრებო. ასე რომ ასე, ესე იგი, მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენს პრაქტიკულ საქმიანობაზე და მუშაობაზე, რატომ უნდა დავაპატიჟოთ ინვესტორი, ამაზე უკვე ვილაპარაკეთ პოტენციური ინვესტორი, კლიენტები, რატომ უნდა ვილაპარაკოთ ადამიანებთან ამის შესახებ, მეგობრებო. რატომ უნდა ვილაპარაკოთ ადამიანებთან ამის შესახებ უკვე ვთქვით, ძალიან რომ არ გავშალოთ ეს თემა და ახლა მე მინდა თქვენთან ვისაუბრო იმ თემაზე, რომ თუკი ჩვენი იყოს ნაცნობი ახლობელი, ხო ვთქვა, რომელიც დაინტერესებული არის, რომ გააკეთოს რეგისტრაცია, გააკეთოს ინვესტიცია და ჩვენ ამ თემაზე მას ველაპარაკებით, ხო? როგორ უნდა მივმართოთ მისი ქმედებები? აი როგორ, ხო ვთქვა, ერთი არის, რომ ვიწყებთ პრეზენტაციით, შემდეგ კითხვებზე პასუხით, შემდეგ მას ვეპატიჟებით ვებინარზე, ან ვუგზავნით ვებინარს, ეს გზა ყველაფერი რამდენჯერმე ახსნილი მაქვს და სხვათა შორის წინა ვებინარებზე ეს თქვენ გექნებათ და ვისაც უნდა, რომ აი ეს პირველი ეტაპი, სამეცადინო ეტაპი, როგორ უნდა მოვიწიოთ ადამიანი, დავაპატიჟოთ პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე ნაბიჯი, ეს ვებინარები არის ჩაწერილი და შეგიძლიათ მოუსმინოთ და მე მინდა ახლა ჩვენ გადავიდეთ იმ ნაწილში, როდესაც მოლაპარაკება უკვე შედგა და აი ამ მოლაპარაკების შემდეგ როდესაც უკვე მოვილაპარაკეთ, რომ ადამიანი აკეთებს რეგისტრაციას, შემდეგ რა ეტაპი იწყება, მეგობრებო? ადამიანი როდესაც უკვე თანახმა არის, რომ რეგისტრაცია გააკეთოს, უკვე მას სხვა კითხვები ებადება. როგორ უნდა გავაკეთო ეს? როგორია ფინანსური სისტემა? როგორ უნდა გადავრიცხო თანხა, მეგობრებო? ხო, ასეთი კითხვები ებადება. შემდეგ მე რომ ადამიანს მოვიწევ, რანაირად მოხდება ჩემს სისტემაში? ან როგორ დავინახავ, რომ მე თანხა უნდა დამერიცხოს? ამას კომპანია როგორ გაიგებს მე რომ ვმუშაობ? აი თქვენ წარმოიდგინეთ, ესეთი ბავშვური შეკითხვები აქვთ ხოლმე და ნორმალურია და რეალურია. ეს არის რეალური შეკითხვები, რომელიც ახალ ადამიანს აინტერესებს. გამიგეთ? იმიტომ რომ ნამდვილად ფიქრობს ის ამაზე. ნუ თუ მე ან არ დამეკარგოს ის ინვესტიცია, რასაც მოვიზიდავ, ან როგორ გაიგებს კომპანია და 15% ძანერად ჩამირიცხავს. აი ეს მეთოდი ყველაფერი არის მიბმული რეგისტრაციის მომენტში და ამას საფუძვლად უდევს, მეგობრებო, პარტნიორ პროგრამაში. პარტნიორ არის ასეთი მენიუ, მენიუში არის ასეთი განყოფილება პარტნიორების ინსტრუმენტები. აქ ყველაფერი, დღეს ჩვენ ვლაპარაკობთ პარტნიორები რას ვაკეთებთ, აქ ყველაფერი არის დაკავშირებული, მეგობრებო. აქ არის ყველაფერი დაკავშირებული პარტნიორებთან და პარტნიორულ რაღაცა შეფერხება იყო. ხო, და აი ამ პარტნიორულ პროგრამაში, მეგობრებო, ხო? ერთი წუთით ახლა მე თქვენ სლაიდებს ჩაგერთავთ და გაჩვენებთ, მეგობრებო. რანაირად უნდა დავიწყოთ რეგისტრაცია, ხო? აი ნახეთ. ესე იგი, ჩვენ პლატფორმაზე ჩვენ შევდივართ, რეგისტრაცია უკვე ვისაც აქვს გაკეთებული და აქვს თავის საკუთარი პლატფორმა, მხოლოდ მათ აქვს საშუალება გაუწიონ რეკომენდაცია ახალ ადამიანს. იმას, ვისაც აქ ინვესტიცია გაკეთებული და ვერიფიცირებული პარტნიორია, ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც უფლება აქვთ უკვე, იმიტომ რომ პარტნიორული პროგრამა დადასტურებული აქვთ და მათ აქვთ უფლება, მეგობრებო, ვინმე ნაცნობს ან ახლობელს გადასცეს თავის პირადი ბმული. ესე იგი, პარტნიორ რომ შევდივართ მენიუში, ეს არის პარტნიორების ნაწილზეა ახლა საუბარი, იქ არის პარტნიორის ინსტრუმენტები. ესე იგი, პარტნიორის ინსტრუმენტებში, მეგობრებო, აი ეს პარტნიორის ინსტრუმენტებში არის განყოფილება ლენდინგები, აი ეს ლენდინგები. ესე იგი, როდესაც თქვენ ამ ლენდინგებს მიაგნებთ, ხო? ნახეთ, საიტის ბმულები აწერია, ლენდინგები. აი აქ თქვენ რომ დააკვირდეთ ახლა ამ სლაიდს, თქვენს პლატფორმაზე ამას იპოვით.
ამ სლაიდებზე დააკვირდებით, ამას თქვენ იპოვეთ, ხო? Partnerის ინსტრუმენტებს მოძებნით მენიუში, რომელსაც აწერია პარტნიორები. Და შემდეგ ამ ლენდინგებს აწვევით. Თუ თქვენ ხართ ახალი რეგისტრირებული და ამას ვერ აგნებთ, ეს ნიშნავს, რომ თქვენთან გამოდის პარტნიორული პროგრამა, რომელიც თქვენ უნდა აუცილებლად თავიდან ბოლომდე გაიაროთ, წაიკითხოთ, დაადასტუროთ და დადასტურების შედეგად, დადასტურების შემდეგ, რომ დაადასტურებთ, მაშინ გამოჩნდება აი ეს მენიუში ეს ნაწილი. Სხვა შემთხვევაში ეს არ გამოჩნდება, ეს ნიშნავს, რომ თქვენ პარტნიორული პროგრამა გაინტერესებთ, ადასტურებთ იმ პროგრამას და მხოლოდ შემდეგ ჩანს აი ეს ყველაფერი, რასაც მე თქვენ გაჩვენებთ. აი ამ ლენდინგებში არის მეგობრებო, არა მარტო ის ლენდინგი, რომ იმას გაუგზავნოთ, არამედ ნახეთ მთავარი კომპანიის შესახებ, დააჭერთ და ნახავთ რა არის მთავარი კომპანიისთვის. ტექნოლოგიები დააჭერთ და მოისმენთ რა არის რა ტექნოლოგიები და ასე შემდეგ. Და ინვესტიციები, რა ინვესტიციებს გვთავაზობს დღეს კომპანია. აქ აი ამ მასალაში ზოგი არის ვიდეო მასალა და ზოგი არის ისე ფოტო მასალა. თქვენ ამ მასალაში ნახავთ აბსოლუტურად ყველაფერს. აი თქვენ რომ არ ყავდეთ სპონსორი, მე რომ არ ვიყო ოთხშაბათობით რომ არ ტარდებოდეს პრეზენტაციები, არისმენდეთ ამდენ რამეს, ხო? აი წარმოიდგინეთ, რომ აბსოლუტურად ყველაფერს იძლევა საიტი, დაწყებული 24 ენიდან. აბსოლუტურად ყველაფერს იძლევა 24 ენაზე შეგიძლიათ ჩართოთ და ნახოთ თქვენ ეს საიტი, წაიკითხოთ და ასე შემდეგ. სხვათაშორის რეგისტრაციას გირჩევთ, რომ ან რუსული ვარიანტი აიღოთ, ან ინგლისური ვარიანტი, იმიტომ რომ უფრო დახვეწილია, სხვა ენაზე არ გინდა, თუნდაც ქართულზე. რეგისტრაცია მაინც ეცადეთ, რომ გააკეთოთ რუსულ ვარიანტზე ან ინგლისურ ვარიანტზე, თუმცა ქართულზეც არ არის პრობლემა, ხო? შემდეგ, აი ეს იგივე ამ ლენდინგებში ნახეთ, აი ამ ლენდინგებს ვაწვევით. შემდეგ გამოდის აი ასეთი ფორმის ლენდები. ესენიც არის ვიდეო მასალებით, მეგობრებო, რომელსაც თქვენ დაჭერის შემთხვევაში, რასაც დააჭერთ, ძალიან ბევრი ინფორმაციას მოგცემთ. აი ჩემი აზრით, პრეზენტაციები ახლა არის ავტომატური პრეზენტაციები, ესენი სულ ავტომატური პრეზენტაციებია. აი ნამდვილად უბრალოდ ინვესტორია ადამიანი, არანაირ მუშაობას არ აპირებს, არანაირ პარტნიორულ პროგრამას არ აინტერესებს, მაგრამ როგორც ინვესტორი ხომ უნდა დაინტერესდეს? აი ეს მასალა არის სწორედ მაგიტომ მოწოდებული და იმდენ რამეს გაიგებს ადამიანი, რომ აქეთ გვიტარებენ ხანდახან, ჯერ კიდევ ინვესტორები არ არიან პრეზენტაციებს, იმიტომ რომ შედიან და აგნებენ, ვისაც აინტერესებს ეს, ხო? შემდეგ აქ ესენიც არის ლენდინგები, აწერია ლენდი, ნახე, ეკოლენდი, აქ არის სულ ეკოლოგიაზე ლაპარაკი, სპეის ლენდი, ინფოლენდი. გამიგეთ, ეს არის სულ ცალ-ცალკე მიმართულებებზე ეს ლენდები შექმნილი და შემდეგ უკვე გადავდივარ დანომრილ ლენდინგებზე. აი ნახეთ, ლენდი 1, ლენდი 2, ლენდი 3, დანომრილი ლენდებია. ეს ნიშნავს ეს ლენდინგები, რომ ბმულები, რომ რომელიმე აირჩიე და გაუგზავნე შენს ნაცნობს. აი ნახეთ, ყველაზე კარგი იქნება, ჩემი რჩევა არის ეს, რომ შეხვიდეთ თქვენ აქ, აიღოთ ჯერ 1, აი ლენდი 1, დააკოპიროთ, აქ არის ბულის დაკოპირება აწერია. აქედან თქვენ მას დააკოპირებთ, გამოდით მერე თქვენი პლატფორმიდან და ჩააგდეთ ეს ინტერნეტ ველში. ინტერნეტ ველში ჩააგდეთ და თავიდან ბოლომდე დაათვალიერეთ ეს. არ არის საჭირო რეგისტრაცია იმისათვის, რომ გაიგოთ შიგნით რა წერია. აი ამ მასალაში, მეგობრებო, თავიდან ბოლომდე არის ყველაფერი აღწერილი. თავიდან ბოლომდე ყველა განყოფილებაში შედით და ნახეთ, როგორ გამოიყურება ეს ლენდი. იმიტომ რომ თქვენ მეგობარს, ან თქვენს პროფესორს, ან თქვენს ახლობელს, ან თქვენს ნათესავს, ან თქვენს მეგობარს, რომელსაც დიდი ბიზნესი აქვს, უამრავი სხვადასხვა მიმართულებითში მოღვაწე ადამიანებთან გვაქვს საქმე. თუ თქვენ მაგალითად კარგად იცნობთ თქვენს ნაცნობს და ზუსტად იცით მისი ინტერესები, მისი მიმართულებები, მისი პრიორიტეტები, ხო? სამივე ლენდი ცალ-ცალკე ნახეთ. და რომელიც თქვენ მოგეწონება და მიხვდებით, რომ თქვენი ნაცნობისთვის ეს არის მოსარგები, ის გადაუგზავნეთ ან ერთი, პირველი, მეორე, მესამე. შინაარსი ყველას ერთი არის.
არის შევამოწმე ფეხლა თუ ისმის იმიტომ რომ ინტერნეტმა პატარა გათიშვა გააკეთე და ხმა ისმის თუ არა შემიმოწმე და დამიწერეთ რა შემიმოწმე და დამიწერეთ ხმა ისმის თუ არა იმიტომ რომ უცებ გათიშა ინტერნეტმა და მე შემოვედი მე გავაგრძელებ ახლა და თუ არ ისმის მაშინ თავიდან შეიძლება შემოსვლა. მოკლედ მეგობრებო, აი ესეთ სიტუაცია არის. ესე იგი, მე რატომ გიხსნით ასე დაწურილებით? იმიტომ რომ თვითონ ვინც აგზავნის აი ამ ბმულებს, იმისათვის რომ ადამიანი დაინტერესდეს და შემდეგ დარეგისტრირდეს, აი ამ ბმულებიდან თქვენ თუ გააკეთეთ არჩევანი, რომელი მოგწონთ. ესე იგი, ვაკოპირებთ აი ამ ბმულს მეგობრებო და გამოვდივართ ჩვენი პლატფორმიდან და ვაგზავნით შემდეგ ამ ბმულს იმის სამართზე, რამის სამართზეც ისმის მეგობრებო, ხო, დიდი მადლობა. იმის სამართზე, რომელზედაც უკვე ხართ შეთანხმებული. წინა ტრენინგებზე ჩვენ გავიარეთ ეგ თემა, როგორ უნდა გაუგზავნოთ ადამიანს მასალა და როგორ უნდა გაუგზავნოთ რეგისტრაციის ბმული მეგობრებო. ეს გავიარეთ, მაგრამ კიდე ვიმეორებ. ადამიანს უთანხმდებით წინასწარ. ეუბნებით რომ ეს არის ახალი ტექნოლოგიური ტრანსპორტი, რომელიც უკვე დაწყებულია პროცესი, რომელიც უკვე აშენდა როგორც ატესტო სასერტიფიკაცო საგამოფენო ტერიტორიაზე, ასევე არაბეთის ემირატები აშენებს ქვეყანა უკვე აშენებს ამ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, უკვე დაწყებულია მშენებლობები, ეს არის პირველი ნაბიჯები, მაგრამ დღეს ეს შემოთავაზება იმიტომ არის საინტერესო, რომ სულ სხვა ღირებულება აქვს ამ აქციებს, როდესაც დღეს მხოლოდ ერთი ქვეყანა აშენებს. ეს რომ სოფლიოში ყველგან იყოს და საქართველოში დარბოდეს იუნიბუსები ზემოთ დასრიალებდეს ამ სიმებზე და იტალიაში და ამერიკაში და ყველგან მეგობრებო მე თქვენ და ყველა დანარჩენები ვინც ვართ აქ ინვესტორები ამ თემაზე არც კი ვილაპარაკებდით არანაირი ინტერესი არ გვექნებოდა იმიტომ რომ ეს ამ აქციების ღირებულება იქნებოდა აბსოლუტურად სხვა და მე სწორედ იმიტომ გეუბნები შენ ამას რომ საწყისის საწყისია და მოდი ჯერ ნახე შენ ეს მასალები და მე და შენ გავისაუბრეთ ამაზე. თუ გეტყვის ადამიანს რომ კი რატომაც არა ნახავ მოდი აბა მაინტერესებს ამ შემთხვევაში აძლევთ თქვენ აი ამ დაკოპირებულ ბმულს ადამიანს. თუ ელექტრონულ ფოსტას გაძლევთ ძალიან კარგი, თუ არა და სადაც არის კომფორტული Skype-ში, Messenger-ში, WhatsApp-ში, Viber-ში სადაც გენებავთ მიეცით ეს ბმულები ყველგან იხსნება. ოღონდ აუცილებლად წინასწარი მოლაპარაკების შემდეგ გააკეთებთ ამას. იმიტომ რომ თქვენ საკმაოდ მაღალი დონის კომპანიაში მუშაობთ, საკმაოდ დიდი ხართ მასთან შედარებით, იმიტომ რომ თქვენ ხართ უკვე ინვესტორი კომპანიის და ამისათვის უნდა დაიდოთ ფასი, ასე ვთქვათ. არავითარ შემთხვევაში დაკოპირებული ბმულები Messenger-ში რო აგზავნიან ხოლმე მილოცებს, აი ყველა შეგეწიოთ მადლი გიორგობის და ყველა დანარჩენის ეკლესიო დღესასწაულების, მაგრამ მე არ ვღებულობ ასეთ მოლოცვებს. კი, ვღებულობ, შემომდის Messenger-ი, ივსება აი ამ ხატებით, მაგრამ ეს არ არის მოლოცვა, როცა ადამიანს მოლოცვა უნდა, პირადად მოგწერს და გეტყვის, რომ ქალბატონო მზია, გილოცავთ ამ დღესასწაულს და შეგეწიოთ მადლი. ეს რა მოლოცვაა, რომ დააკოპირო ერთი ხატი და გააგზავნო ასკანსთან. ეს რა არის? მე ასეთ მოლოცვას არ მივიღებ. არავისგან კი ბატონო მიგზავნიან, მაგრამ არც პასუხობ მე მათ. იმიტომ რომ ეს არ არის პირადად ჩემთვის მოლოცვა. აი ზუსტად წარმოიდგინეთ ახლა, ეს არის ელემენტარული ადამიანთა ურთიერთობის მთავარი საკვანძო ნაწილი. მით უმეტეს როცა ეხება ბიზნესს, მით უმეტეს როცა ეხება შენ საქმიანობას, რომ ასეთ კომპანიას ამ ხელა კორპორაცია, ასეთი უდიდესი თემა არის, ხო? და რატომღაც ახლა ამის ბულები დარბოდეს ყველა მესენჯერში. არა მეგობრებო, ესე არ შეიძლება. კონკრეტულ ადამიანებს ელაპარაკებით და კონკრეტულ ადამიანს უგზავნით აი ამ მასალას. ბმულს გამოგიგზავნით, გაეცანი მასალას. აუცილებლად გაეცანი, რამდენი ხანი დაჭირდება მასალის გასაცნობად ეკითხები და თუ გეტყვის რომ დღეს ვერ ნახავ, ან ხვალ ნახავ, ან ორი დღიან, ერთი დღიან, ერთი საათი ან ორი საათი, ამის შემდეგ ესაუბრებით უკვე იმ საკითხებზე, რაც ამ მასალაში მან ნახა. თუ გჭირდება დახმარება სპონსორების მეშვეობით გაგიწევთ დახმარებას ყოველგვარი პრობლემების გარეშე მეგობრებო. ჩვენ გვაქვს კონტაქტები ყველგან, WhatsApp-შიც, Skype-შიც, Viber-შიც, Messenger-შიც, ყველგან შეგვიძლია ვილაპარაკოთ. დღეს მით უმეტეს მთელი მსოფლიო არის გადასული ონლაინ რეჟიმში. დღეს აღარავის არ უკვირს ონლაინში შეხვედრები პირიქით. პირიქით ელოდება ხალხი ონლაინ ნაწილში
რა შეთავაზებები შემოვა, იმიტომ რომ დღეს საზოგადოებას ძალიან გაუჭირდა და ელოდებიან ახალ შეთავაზებებს. ეს იცოდეთ. ხო? აი ამის შემდეგ მეგობრებო, დაკოპირებულ აი ამ ლენდებს ერთ-ერთ რომელიმეს დავაკოპირებთ, აი აქ რო დააჭერთ, პირდაპირ კოპირდება, იმახსოვრებს თქვენი კომპიუტერი თუ ტელეფონი და გამოდიხართ თქვენი პლატფორმიდან აუცილებლად და შემდეგ გაგზავნით ამას. ეს რომ გადაფარვა ხდება ხოლმე ხანდახან, იღება პროგრამები და აი ამის ამას რო არ წააწყდეთ, მithumetes ტელეფონებით მუშაობს დღეს ძალიან ბევრი, ამიტომ არის საჭირო ამის გაკეთება და აი ეს ლენდინგი რო დააჭერს ის ადამიანი ამ ბმულს, ასეთი სახით იხსნება. ნახეთ, აქ ჩანს ტექნოლოგია სტრუნდავა ტრანსპორტა, კატორი იზმინით მირ. აი, აქედან იწყება ტექნოლოგიებზე საუბარი, აქ არის სიტყვა რეგისტრაცია, აქ არის აღნიშნული, მე ხვა სლაიდის სახით და მაგდა ვერ გირთავთ პლატფორმას პირდაპირ, შემდეგ გაჩვენებთ ამას მე თქვენ ზუმში, და აი აქ არის ენების ჩამონათვალი, ამას რომ დააჭერს ადამიანი, 24 დროშა გამოდის მეგობრებო. ეს რაზე მეტყველებს? ეს იმაზე მეტყველებს, რომ კომპანია არის უძლიერესი, ძალიან დიდი კორპორაციაა, მუშაობენ მსოფლიო ბაზარზე მთლიანად და ძალიან დიდი წარმატებით, მინდა გითხრათ. ამიტომ მეგობრებო, ხო, ყურადღება უნდა მიექცეს აი ამას ყველაფერს. აქვე ნახეთ რომ დააკვირდეთ, აი აქ არის, კი აწერია რომ რუსეთია, მაგრამ აქ არის მოსკოვში არის მეგობრებო, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ოფისი, რომელიც ეს ოფისი ემსახურება მეგობრებო თელაიმ ტექნიკურ ნაწილს, რომელიც პლატფორმასთან არის დაკავშირებული. ესე იგი Skyward Community-ის პლატფორმა, რაზედაც თქვენ მუშაობთ. აი მთელი პროგრამისტები და მთელი ეს სისტემა, ლოჯისტიკა არის მოსკოვში, მოსკოვის ოფისში დაფუძნებული და გაკეთებული. თორე ისე თქვენ კარგად იცით, რომ რეგისტრირებულია კომპანია ინგლისში, სათაო ოფისი მინსკშია, ანტოლიონიც კი მინსკში არის საინჟინრო კადრით და წარმოებებით და ყველაფრით. პრიბალტიკაში არის ოფისები, კიდევ ევროპაში რამდენიმე, სლოვაკეთშიც არის დიდი ოფისი. მოკლედ, რუსულად და რუსული ნომრები მხოლოდ იმიტომ არის, რომ თქვენ ისინი პირდაპირ გაძლევენ საკონტაქტოებს, თუ რაღაცას ვერ გაიგებ, დარეკო და მიმართო კომპანიას უკაცრავად. ეს გასაგებია, მაგრამ ყველაზე კარგი რეკომენდატორი და კონსულტანტი არის მეგობრებო ის ადამიანი, ვინც თქვენ მოგიწვიათ. მასთან მიდით კითხვებით. ამ ტელეფონებზე დარეკვას და რუსულად საუბარს და უამრავი კითხვების დასმას გირჩევნიათ იმას მიმართოთ, ვინც თქვენ მოგიწვიათ. ასე რომ აი ეს ამას მერე რომ მიყვებით, არის აქ ვიდეო მასალაც, არის თეორიული მასალაც და ასე შემდეგ. და როდესაც ადამიანი აჭერს აი ამ რეგისტრაციას ხელს, აი ამას, ხო? მასთან გამოდის შემდეგ აი ესეთი ფორმატი. რეგისტრაცია აწერია, ნახეთ. და აი აქ არის ჩემი სახელი და გვარი. ეს ნიშნავს, რომ მე დავაკოპირე ჩემი ბმული ლენდინგი, გამოგიგზავნეთ თქვენ, ნუ რომელიმე თქვა უცხოს კლიენტს გაუგზავნე და ის რას ხედავს, რომ აქ აწერია მზიაკო და რაღაცა სარეგისტრაციო ფურცელი მზიას მეშვეობით მოვიდა ჩემთან. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ, ვისაც მე ეს გაუგზავნე, უბრალოდ ეს კლიენტი პარტნიორობის შემთხვევაში მოხდება ჩემ სისტემაში. აი ეს ბმული ჩემი პლატფორმიდან მაქვს დაკოპირებული. მიხვდით? აი როცა ადამიანს აქ ესეთი შეგრძნება, რომ მე კი გავაკეთებ, მაგრამ ან კომპანია როგორ მიხვდება, ან ასე, ან ისე, აი ასეთი სახე. თუ კი რეგისტრაციის დროს თქვენ ხედავთ, როგორ არის მიბმული აი ეს სისტემასთან ზიას რეკომენდაცია, აქ ჩაწერს ჩემი კლიენტის სახელს, ვთქვათ ნიკოლოზი, ხო? აი აქ ჩაწერს. აქ რომ ჩაწერს, აი ნახეთ, ჩაწერა ნიკამ, თავისი სახელი, თავისი ტელეფონი მიუთითა და შეახსო, ესე იგი პირველ გრაფაში არ ფსარავსებს მხოლოდ სახელი, შემდეგ ტელეფონს ავსებ, შემდეგ ავსებთ ელექტრონულ მისამართ, ელექტრონულ ფოსტას. აქ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ ელექტრონული ფოსტა, მეგობრებო, აუცილებლად უნდა იყოს მომუშავე ფოსტა. ძალიან ბევრი ადამიანის ფოსტა აქ შექმნილი Facebook-ისთვის, რაღაცისთვის ჭირდებოდა და შექმნა, მაგრამ არ შედიან იმ ფოსტაზე. ხანდახან პაროლები ავიწყდებათ, ან რომ არ შედიან, არიან დაბლოკილი, ან რაღაც საუკუნის შექმნილი ფოსტებია. ფორმალური ფოსტები არ ჩაწეროთ არავითარ შემთხვევაში. აქ რომ მოხდეს ფორმალური ფოსტა და წერილი ვერ მიიღოს იმ ადამიანმა კომპანიისგან, მერე უნდა წეროთ ეს წერილები კომპანიაში და ვასწოროთ ეს შეცდომები და ასე შემდეგ. აი ეს რომ ავირიდოთ თავიდან, მე ადამიანს ვეუბნები, წინასწარ გახსენი შენი ფოსტა. აი ხომ დაუმტკიცებიათ, რომ მე მაქვს ჩემი ფოსტა, როგორ არა მაქვს? ჩაწერილია, მე მერე ამოიღებს
იმ პარულსაც იპოვის, მაგრამ ან ვერ შედის, ან რაღაცა ხდება, ან ამიტომ ამას ჯობია ან ახალი ფოსტა გააკეთოს, ან თქვენ მიეხმარეთ რომ გაუკეთოთ და ის ფოსტა რომელიც პაროლიც იცის და გახსნილი აქვს უკვე თავის ეკრანზე თავისი ფოსტა, აი ამ შემთხვევაში იწყებს რეგისტრაციას. ეს გააფრთხილეთ. გახსენი ჯერ შენი ფოსტა, ხერე დაიწყე რეგისტრაცია და რატომ? იმიტომ რომ აი აქ როგორც კი ჩაწერს სახელი, შემდეგ ჩაწერს ტელეფონს, შემდეგ ამ ფოსტას მიუთითებს, აქ უფასო კონსულტაციების მიღება გჭირდება თუ არა, აქ სვავთა ესეთ წიჭკას ასე ვთქვათ აღნიშნავს და ამ სამიდან რუსეთის მოქალაქე ხარ თუ არა, ევროკავშირის მოქალაქე ხარ თუ არა და სხვა მოქალაქეობა. სხვა მოქალაქეობაში გავდივართ ჩვენ. აი აქ მესამეში სხვა მოქალაქეობაში გავდივართ და მე რაჭერთ აი ამ რობოტს. და აქედან უკვე მეგობრებო, ეს ფორმატი გაქრება და მოგივათ ესეთი წერილი, რომ თქვენ უნდა მიიღოთ წერილი ელექტრონულ ფოსტაზე და ეს ფოსტა გახსნილი რომ აქვს იმ წუთში ადამიანს, იქვე შემოდის ერთ წუთში შემოდის წერილი კომპანიისგან ავტომატურად, ავტომატურ რეჟიმში და აი იმ წერილში, ახლა ეს მე სლაიდი აქ უკვე აღარა მაქვს, ხო, იმ წერილში მეგობრებო არის ბმული, რომელსაც უნდა დააჭიროთ, პირდაპირ წერია ყველაფერი მითითებები, რომ თქვენ უნდა დაადასტუროთ თქვენი რეგისტრაციაო. ესე იგი, თქვენ რომ რეგისტრაცია დაადასტუროთ, იმ ბმულს აჭერთ ხელს და ამ დადასტურება ნიშნავს, რომ იგივე ფორმაცია, ასეთ რეგისტრაციის ფორმაცია გადადიხართ, ოღონდ იქ არის დამატებული, რომ პაროლები უნდა დააყენოთ თქვენს პლატფორმაზე. გამიგეთ? ამ შემთხვევაში, როცა ამას ავსებთ, უკვე შექმნილია პლატფორმა, მაგრამ ეს პლატფორმა არის ჯერ დასადასტურებელი. და ეს პლატფორმა რომ დაადასტუროთ, მოძებნეთ ელექტრონულ ფოსტაზე Skyway კომპანიის წერილი. და შედიხართ ამ ბულზე, ადასტურეთ ამ ბულს მეგობრებო და დადასტურება ნიშნავს პაროლების დაყენებას და დასრულდა რეგისტრაცია. მორჩა. აი, რო გითხრათ, ძალიან მარტივია. ამის გაკეთება არის ძალიან მარტივი, უბრალოდ არის რაღაცა გამავრცელებელი წინას არ ათხილებ ადამიანს, რომ აი ეს ასე გააკეთე, ელექტრონული ფოსტა კონდეს მუშამდგომარეობაში, ხო? რეგისტრაციის დროს უნდა ჩაწერო ნამდვილი ელექტრონული ფოსტა და ეს სამაიმუნო ფორმატი არ არის, უნდა ყველაფერი სწორად და ნამდვილობით შეავსო და ის უკვე ადამიანი უკვე რეგისტრირდება. აი ასეთი სახით. შემდეგ ფოსტაზე ეგრევე შემოდის ავტომატურად პირველ დღეს და მეორე დღეს უამრავი ახალი ინფორმაცია, იმიტომ რომ ხართ ახალი პარტნიორი, შემოთავაზება რომ თქვენ ყურადღება მოგაქცევენ ყურადღებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მიხვდებით რამდენად ყურადღებიანი არის კომპანია ამ კუთხით. და ყველა ქმედება, რომელსაც თქვენ ამ პლატფორმაზე განახორციელებთ, აი აგრეთ ხო თქვენი ელექტრონული ფოსტა და პაროლი, ლოგინი, ესე იგი შესასვლელი მისამართი და პაროლი აკრეფეთ. პირველივე აკრეფაზე და შესვლაზე ელექტრონულ ფოსტაზე მოგწიდეთ წერილი, რომ თქვენს პლატფორმაზე შესვლა განხორციელდა, თუ ხართ თქვენ გააკეთეთ იგნორი ამ წერილზე, თუ არა ხართ თქვენ აი ასეთი სახით მოგდით წერილებს. ყველა შესვლა გამოსვლაზე, თქვენ პლატფორმაზე რო შედიხართ თქვენ თვითონ, ან ვინმე სხვა, ამიცი შეიძლება ვიღაც სხვა შევიდეს, მაგალითად ვინც დაგარეგისტრირდეთ, მას უწერია თქვენი მონაცემები და გეხმარებათ რაღაცაში. მნიშვნელობა რა აქვს? თქვენ ფოსტაზე შემოდის ყველა შეხება თქვენ პლატფორმაზე, შემოდის წერილი რომ ასე შემდეგ. შემდეგ როცა ხდება შიგნით გადარიცხვა, ის წერილი ცალკე შემოგდის Skyway Community-დან, შემოგდეთ წერილი რომ განხორციელდა, გადახდა, განხორციელდა თანხის შეტანა პლატფორმაზე, თქვათ $100, განხორციელდა მისი გადარიცხვა, განხორციელდა განმადების დაფარვა, განხორციელდა პარტნიორზე გადატანა თანხის. მერე თუ თქვენ ამ პარტნიორულ პროგრამაში იქნებით ჩართული და შემოსავალიც გაქვთ, ყოველ ერთ კვირაში ერთხელ მოგდით ინფორმაცია ელექტრონულ ფოსტაზე, მეგობრებო, თქვენთან განხორციელებული სამუშაოს შედეგად მიიღეთ ბონუსი. იმ ბონუსში წერია თანხა, ვთქვათ $30, ვთქვათ $100, $200 და აი ასე შემდეგ. იმაზე ცალკე მოგდით წერილები და როდესაც თქვენ თქვენ განმადებას იხდით, რომელი სისტემიდანაც იხდით, რომელი საფინანსო სისტემიდანაც თქვენ იხდით თანხას, იმ საფინანსო სისტემას, ის საფინანსო სისტემა თქვენ გაძლევთ, მეგობრებო, message-ს და invoice. აი საოცარია, როგორც ბანკის invoice-ი, აი ზუსტად ისე. ბანკში რო შეხვიდე და თანხა გადარიცხოთ, ხო? სადმე? თქვენ ხო დოკუმენტს გაძლევენ ხელში, ან კოდი მოგდით ტელეფონზე, ან ხელში გაძლევენ ფურცელს. განხორციელ და გადარიცხვა, ან სტრაფი გზავნილი გაგზავნეთ, იქ დოკუმენტს გაძლევენ, ხო? და ასე შემდეგ მოკლედ, კოდით და ასე შემდეგ, ზუსტად ასეთი საბანკო invoice-ი
გეძლევათ ელექტრონულ ფოსტაზე თქვენ თვითონ დაინახავთ, ვინც არ ანხორციელებს, დაინახავთ აი ამ ინვოისებს. ვინც ამ გადარიცხვებს არ ანხორციელებს, ისინი ამას ვერ ნახულობენ. თუმცა მეგობრ ვერ ნახულობენ, თუმცა თქვენს ელექტრონულ ფოსტაზე გადარიცხვების ოპერაციები პლატფორმაზეც შეგიძლიათ ნახოთ თეორიულად და დამოწმებული სახით შეგიძლიათ ნახოთ ელექტრონულ ფოსტაზე. აი მაგალითად მთხოვა მე პარტნიორმა თანხის გადატანა ჩემი პლატფორმიდან მის პლატფორმაზე. ესეც არ გაქვთ დაფიქსირებული, რომ თქვენთან შემოვიდა თანხა, განხორციელდა, გადახდა და თუ საფინანსო სისტემიდან განხორციელდა, მაგალითად გარედან შემოტანა, ესე იგი საბანკო ბარათიდან განხორციელდა, შეტანა თქვენ პლატფორმაზე. ესე იგი საბანკო ბარათი თქვენი უნდა იყოს. არავითარ შემთხვევაში სხვისი ბარათი თქვენ ვერ შეიტან თქვენ პლატფორმაზე თანხას, ხო? აი იქ უკვე კარგად დაინახავთ, რანაირად ხდება საბანკო სისტემის ოპერაციების ინვოისები, როგორ მოგივათ ელექტრონულ ფოსტაზე. ყველა დოკუმენტი მოდის. აი მთელი ეს რეგულაციები, რომელიც არის ჩვენ პლატფორმასთან დაკავშირებული. ამას ყველაფერს მეგობრებო მართავს პროგრამული სისტემები, რომელიც არის დაყენებული მოსკოვში. ნუ გასაგებია, რომ იქ არის. იმიტომ რომ იქ იყო ძლიერი გუნდი, დირექტორი კუდრაშოვი არის მოსკოველი და მან შექმნა ეს ყველაფერი იქ მოსკოვში და სხვაგან ვერ გადაცხოვრდებოდა, თუმცა ევროპული კომპანია. ეს იგივეა მაგალითად, რომ ჩვენ ყოფილიყავთ ერთ-ერთი თანამონაწილე, რომელიმე თქვა საქართველოს გუნდის წევრი და თქვა აი ამ პლატფორმის სისტემა ემართა თავისი პროგრამისტებთან ერთად და ეს უბრალოდ ფიზიკურად ყოფილიყო საქართველოში, ფიზიკურად ყოფილიყო. იქ რომ წერია რუსეთის და მოსკოვის ოფისის ტელეფონი, რამე ტექნიკურ პრობლემასთან დაკავშირებით დაგვიკავშირდით, რომ წერია, ამას მაგალითად საქართველოს ნომერი ეწერებოდა და ვიღაცა გვეჯდებოდა ოპერატორი, რომელიც ტექნიკურ პრობლემასთან დაკავშირებით პასუხს გასცემდა კლიენტს. გამიგეთ? ამიტომ ნუ მიაქცევთ ყურადღებას, მოსკოვი იყო ერთ-ერთი უდიდესი ცენტრი განვითარების და განათლების და ნუ ერთ-ერთი დირექტორთა საბჭოს წევრი არის იქენ და დირექტორი.